კარგად გამოშვებას ნარკომანია და ნარკომანების სენი, რომელსაც საქართველოში უკომპრომისო ბრძოლა უკვე დიდი ხანია გამოუცხადეს, თუმცა ზოგიერთი პოლიტიკური პარტია ნარკომანთათვის ისევ მოსახერხებელი თავშესაფარია. ვიდეომასალა, სადაც ნარკომანები ნარკოტიკულ საშუალებას თავად ამზადებენ და იკეთებდნენ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გუშინ გაავრცელა ნარკოტიკული ზემოქმედების ქვეშ მყოფი ადამიანები ივანიშვილის კოალიციის წევრები აღმოჩნდნენ. ვიდეოს გავრცელებამდე ოცნების წევრები მათ პოლიტიკურ პატიმრებად მიიჩნევდნენ, დღეს კი ოცნების წევრები აცხადებენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ვიდეომასალა მათ შეკითხვების ხასიათზე აყენებს. პირდაპირ ამბობდა, რომ დარწმუნებულია, რომ ჩაუდეს ეს ნარკოტიკული ნივთიერება ამ ადამიანს, ისევე როგორც ვიქტორ დოლიძე გამოთქვამდა ამ ვარაუდს. თუ ნებას მოგცემთ, მე გაჩვენებთ ვიდეოს, თქვენ ალბათ პრეს-ცენტრი ბრძანდებით, პრეს-სპიკერი ბრძანდებით და ნანახი გექნებათ და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ არა მაქვს ნანახი, მაგრამ ჩემთვის არავითარი სურვილი არ მაქვს ნახვის. ამ კადრების ნახვის შემდეგაც რამდენად შესაძლებელია, რომ ქართულმა ოცნებამ ამის შემდეგ თქვას, რომ ეს არის პოლიტიკური მოტივი დაკავება და ამ ადამიანს ნარკოტიკული ნივთიერება ჩაუდეს? ნაციონალური მოძრაობის რიგებში ვისი ინიციატივითაც სწორედ ასეთი ფარული გადაღებები ხდება, ასევე იყვნენ მსგავსი პრობლემის მატარებელი ადამიანები. შინაგან საქმეთა სამინისტრო ხელისუფლების და ნაციონალური მოძრაობის დაკვეთით არანაკლებ შთამბეჭდავ კადრებს მივიღებდით. არადა საქართველოს მთავრობის პოლიტიკის შედეგია ის, რომ საქართველოში ნარკომანია 32%-ით შემცირდა, ხოლო ის, ვინც მაინც გარისკა, გისოსებს მიღმა ან სამსახურიდან გათავისუფლებული აღმოჩნდა, მათ შორის იყვნენ ძალოვანი უწყების თანამშრომლები. შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის მიერ ნარკოტიკული საშუალებების კანონის შეძენა შემართებაზე დაკავებული იქნა ძველი თბილისის სამართალო სუდის ინსპექტორი გამომძიებელი გიორგი ყელაშვილი. ეს არის ჩვენი წევრი? დიახ. ცუდი იქნება თუ დაავადებულებების სეგრეგაცია დაიწყება იმ ნიშნით, ჩვენი მომხრეა თუ ნაცისტების მომხრე არის. ეს იქნება ცუდი ნიშანი. თქვენ ალბათ მომსწრე ბრძანდებით გამგებლების მინისტრის მოადგილეების დაკავების ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების მხრიდან, როცა ისინი ნარკოტიკული ნივთიერების მომხმარებლები იყვნენ, დამეთანხმებით. შემდეგ ეს ადამიანები ხელისუფლებას არ დაუცავს, რომ პოლიტიკური მოტივით დააკავეს. ჩემი შეხედულებით ეს ავადმყოფი ადამიანები არიან, დაავადებული ადამიანები არიან. კრიმინალური გზით ამ ხალხის წინააღმდეგ ბრძოლა არ მიმაჩნია ძალიან ეფექტური. რამდენად მოგწონთ ის, რომ ნარკომანი უნდა იყოს პოლიტიკაში და მით უმეტეს თქვენ გუნდში აღმოჩნდა? ნარკომანი ჩვენს გუნდში არ არის. ჩვენ გუნდად მე მოვიაზრებ იმ ხალხს, რომელიც მუშაობს აქ ამ შენობაში, რომლებიც არიან ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატები. ფანჯიკიძემ გიორგი გოგოხია უარყო. არ უარყვია მაჟორიტარები მისი გუნდიდან, რომელთაც დღეს CSKO-ში დასარეგისტრირებლად სწორედ ნარკოლოგიური ცნობის აღება მოუწიათ. ამ კადრების ნახვა ზურაბ აბაშიძისთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა და რთულად გასარჩევი თუ რას ჩადის ქართული ოცნების აქტივისტი. აი ასე იქცევა, ანუ აჰა, რას აკეთებს? ჟარგონულად რო ვთქვათ, ფეხში იჩხირავს. აჰა. საინტერესოა. საინტერესოც კი არ აღმოჩნდა ეს ვიდეო დავით ქეფხიშვილისთვის. მაჟორიტარობის კანდიდატ იურისტ სპორტსმენს არ გაჭირვებია ნარკოლოგიური შემოწმება გაევლო, თუმცა გაუჭირდა რამდენიმე სიტყვა გამართულად ეთქვა. კადრებს გაჩვენებ. არ მაქვს ინფორმაცია. აი, აქ გაჩვენებ. გასაგები, მაგრამ არ ვიცნობ, არ მაქვს ინფორმაცია. და შენ როგორ შეაფასებ საქციელს, როცა ადამიანი არის? არ ვიცი, ნებისმიერი ადამიანი არა აქვს მნიშვნელობა, ვინ არის, რა თქმა უნდა, ნარკოლოგიური თუა ნარკომანი არ ვიცი. იცის რომ საინტერესოა. შენ ისე ჯობია ყურებზე გადამოვიდა. გასაკვირი იყო ვახტანგ ხმალაძის პოზიცია. ნარკოტიკების მომხმარებლების პოლიტიკურ აქტივობაში უცნაურსა და სასირცხვილოს ის ვერაფერს ხედავს. ნარკოტიკების მომხმარებელს აქვს, ის არის ავადმყოფი, მას სჭირდება მკურნალობა. მკურნალობა რო ჭირდება ისეთი ადამიანი პოლიტიკურად აქტიური უნდა იყოს. კიდევ გეუბნებით, გააჩნია. თუმცა ხმალაძეს გიორგი გოგოხიას დაკავება პოლიტიკური მოტივით არ აუხსნია. სოზარ სუბარისა და ვიქტორ დოლიძისგან განსხვავებით, ვინც დღეს ნარკოლოგიურ ინსტიტუტში შემოწმებაზე არ გამოჩენილან. და მე მოუწოდებ ხელისუფლებას. ისევე როგორც მოუწოდებ უცხებათა შორის კომისიას და მის ხელმძღვანელს გიგა ბოკერიას, მიხედოს ამგვარ ფაქტებს და მისცეს ხალხს თავისუფალი არჩევანის გაკეთების საშუალება და თავისუფალი პოლიტიკური წამსის დაფიქსირების საშუალება. ვიცით, რომ ადამიანს აი ესე უტიფრად ჩაუდეს ჯიბეში შპრიცი ამოღეს და უთხრეს, რომ თქვენ გაკავებთ აი ამ ბრალდებით და ამან მიიღო ტენდენციის ხასიათი. პოლიტიკური მოტივით ხსნიან ივანიშვილის ფულით ნაკვები ტელევიზიები ნარკომანი მობილური ჯგუფის ხელმძღვანელის დაკავებას. როგორც დაკავებისას გაირკვა მას ნარკოტიკის მოხმარებაში ან შენახვაში ადანაშაულებენ. მისი დაცვის ქვეშ მყოფი უდანაშაულოა და ნარკოტიკის სწორედ სამართალდამცველებმა ჩაუდეს. როცა ინფო 9 და მეცხრე არხი ასეთ საინფორმაციო პროპაგანდას ეწევა, მაია ფანჯიკიძე ფოტოაპარატის წინ პოზირებს. კარგ ხასიათზეა და გამარჯვების სადღეგრძელოს რეალ ტივის კამერასთან წყლით სვამს. გაუმარჯოს, აქედან იღებს ხო? გაუმარჯოს.